გამარჯობა, დღეს მე აგიხსენთ რა არის ASCII და როგორ გამოიყენება ის 5 წუთზე ნაკლებ დროში. ASCII არის ამერიკული სტანდარტული კოდი ინფორმაციის გაცვლისთვის. როგორც ხედავთ, აქ მაქვს მისი არასრული ცხრილი, რომელსაც გამოვიყენებთ. თითოეულ სიმბოლოს აქვს ნომერი, რომელიც არის მისი ღირებულება. რომელიც შეგვიძლია გადავიყვანოთ ის ორობით სისტემაში, ამ პირიქით ორობითი სისტემიდან გადავიყვანოთ ამ ღირებულების ნომერში, რომელსაც უკვე გადავიყვანოთ სიმბოლოში. დავიწყოთ მაგალითისთვის რაიმე სიტყვის გადაყვანა ორობით სისტემაში. მაგალითისთვის ავიღოთ book, წიგნი. პირველ დიდი ასოთი დაიწყება B, O, O და K. Book. როგორც ხედავთ, დიდი ასოთი B არის 66 ღირებულება, აქ ჩავწეროთ 66. შემდეგ O პატარა ასოთი გადავიდეთ 111. Კიდევ 111. Და K, რომელიც არის 107. ეხა რობოტ სისტემა თუ არის რას ნიშნავს? განმარტებაში შევაგდებ ვიდეო გაკვეთილს, რომელშიც ავხსენე რობოტ სისტემა როგორ შეგიძლია გამოიყენოთ. თუ არ გინახეთ, ჯერ ეგ ნახეთ და შემდეგ მოდით ამ ვიდეო გაკვეთილზე. ASCII კოდი არის 7-ბიტიანი სისტემა. ბოლო არის 127, აქ 126 ემართა, ბოლო არის delay თან წაშლა 127. და 127 არის 7-ბიტიანი რობოტი კოდის მაქსიმალური რიცხვი. რო აგიხსნათ ეს რას ნიშნავს? ჩამოწეროთ ერთიანები 7 ჯერ 1 2 3 4 5 6 და 7. როგორც ვიდეო გაკვეთილში ახსენეთ, ეს არის 1 2 4 8 16 32 და 64. ეს სუმთელი რომ შევკრიბოთ, მივიღებთ 127-ს. ანუ 127-ზე მაღალი რიცხვი რადგან არ გვაქვს ამ ASCII ცხრილში, არ გვჭირდება დამატებითი ადგილის გამოყოფა. ეხლა რადგან ეს უკვე ვიცით, შედარებით ადვილია ხამ ყველაფრის გაკეთება. პირველ 66 რო გადავიყვანოთ ორობით სისტემაში. პირველ დაგვჭირდება 64. შემდეგ 16 რომ მივუმატოთ 64, სათქმა უნდა 64-ს აცდება და ეგ არ დაგვჭირდება, ამიტომ 0-იან დავწეროთ. შემდეგ 64-ს რომ მივუმატოთ 8, მაინც აცდება, კიდევ 0-ს წერთ ამიტომ. 64-ს 4 რომ მივუმატოთ, მაინც 66-ს აცდება, კიდევ ერთხელ 0. შემდეგ რჩება 2-იანი. 64-ს მივუმატოთ 2, ზუსტად არის 66. წერთ 1-იანს. შემდეგ 0-იანს. და ეგ არის. ეს არის ორობითი სისტემა 66-ის, რომელიც გარდაიქმნება და ნიშნავს B-ს. იგივე გავაკეთოთ დანარჩენებზეც. 64, 32, რაც გვაძლევს 96. შემდეგ 16-ზე უნდა დავწეროთ 0, რადგან აცდება 111. შემდეგ 8 დაგვჭირდება. 1. ეს არის ზუსტად 111. იგივე გავამეორებ ტაბლაც. ესეც 111-ია და ბოლო 107. თავიდან წერთ 1-ს, რადგან გვჭირდება 64. კიდევ 1-ს, რადგან გვჭირდება 32-ით. შემდეგ 0-იანს, რადგან 16-ით რომ მივუმატოთ, გადაცდება 107-ს. შემდეგ 1-იანს მივიღებთ აქ დაახლოებით 104-ს. შემდეგ 0-იანი, რადგან 4-იანი არ გვჭირდება, 1-იანი და 1-იანი. ეს 3-ს ნიშნავს, 104-ს მივადებული 3 არის 107. ეს არის ჩვენი ორობითი სისტემა, რომელიც ნიშნავს books, ანუ წიგნი. სულ ეს არის ASCII ცხრილის პრინციპი. მადლობა ყურადღებისთვის, თუ რაიმე ვერ გაიგეთ, აუცილებლად დააკომენტარეთ და ვეცდები აგიხსნათ, თუ რაიმე გამომრჩა, ეგეც დააკომენტარეთ და ახალ ვიდეოს გავაკეთებ. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.